ამ წამს მომწერა ჩემმა დამკვეთმა, რომ ვიდეოს მე კი არა ხელოვნურ ინტელექტს გააკეთებინებს და მე მგონი დავრჩი უმუშევარი. ნუ უმუშევარი ალბათ არ დარჩები, თუმცა ხელოვნური ინტელექტი გარკვეული პროფესიების ჩანაცვლებას უკვე იწყებს და ეს პროცესი კიდევ გაგრძელდება. და ეს მასობრივ უმუშევრობას არ გამოიწვევს? Silicon Valley-ის მილიარდერების ნაწილი წინასწარმეტყველებს, რომ ეს გამოიწვევს უმუშევრობის ზრდას, თუმცა ეკონომისტები არ ეთანხმებიან. მათი არგუმენტი არის ის, რომ მსოფლიო ისტორიაში არც ერთ ტექნოლოგიურ რევოლუციას და სიახლეს უმუშევრობა არ გამოუწვევია და ის პირიქით ეხმარებოდა ადამიანებს და ამსუბუქებდა მათ შრომას, უზოგავდა დროს და ენერგიას, თუმცა შემოსავალი იზრდებოდა და დასაქმებაც იზრდებოდა. ხო, მაგრამ ალბათ დაგვჭირდება ადამიანებს, რომ მოვერგოთ ამ ინოვაციებს. ხო, გარკვეული ადაპტაცია და მორგება დაგვჭირდება, შეიძლება გარკვეული პროფესიები გაქრენ, მაგრამ გაჩნდება ახალი პროფესიები, ახალი სამუშაო ადგილები, რასაც ჩვენ უნდა ავუწყოთ ფეხი და ვისწავლოთ ეს ხელოვნური ინტელექტის საჩვენოდ გამოყენება. წავედი ტორტის ცხობას ვისწავლი, მაგას მაინც ხო ვერ ჩაანაცვლებს ხელოვნური ინტელექტი.